გუნდებით პირდა პირ ეთერში, როგორც შეგვიძლია ძალიან საინტერესო სანახაობა გველის და საუბარი გველის მეორე ტაიმში, მეორე ტაიმში. ნიშნავს მეორე ტაიმში იქნება. მერე შეიძლება მესამე ციკლს არ ვიცი ნახოთ. Კიდევ ერთი სიახლე მინდა ჩვენი პარტნიორი კომპანია BetLive-ისგან განცნოთ. კომპანია BetLive-ით თამაშობთ უნიკალურ შანსს, ეთამაშოთ მსოფლიოს BetLive-ი გახდა მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი პოკერ რუმის, აი პოკერის ექსკლუზიური პარტნიორი და შეუერთდა ისე მსოფლიო ბრენდებს, როგორებიცაა Bet365, Betfair-ი, Paddy, William Hill-ი, NetBet-ი და სხვები. Რა ძალიან საინტერესოა ნამდვილად, ქართულ უხარებას შეუძლია თამაშონ აი პოკერის ყველაზე დაცულ და საიმედო გლობალურ ქსელში ნებისმიერ დროს, როგორც ვებიდან, ასევე მობილური ტელეფონის საშუალებით სოფლიოს ნებისმიერ ცენტრში და ყოველთვიური საპროზო ფონდი შეადგენს არც მეტი ასაკლები 8 მილიონ დოლარზე მეტს. ახალი ძალიან კარგი სიახლე ამბობთ. Და ახლა მინდა გადავიდე ჩვენს სტუმრებთან. კიბერსპორტის ფედერაცია შეიქმნა პირველად საქართველოში ოფიციალურად ორი პრეზიდენტი სამ ფედერაციას, მოკლედ ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციის პრეზიდენტები თემა ჯავია და ლევან გურელიანი და ჩვენი მეკარეები ეროვნული ნაკრების გიორგი ლორია, გიორგი ლომაია. Დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Ну, როგორც შემთხვევით გამოწევა მიღებულია, მოკლედ ფეხბურთელების კიბერმატჩი დაანონსებულია, საერთაშორის ელოდება. Მე ცდილობდები მოუთმენად. Თან ძალიან საინტერესო კომენტარი გვექნება ეს ყველაფერი დღეს. კომენტატორს ცოტა მოგვიანებით წარგეთ. Მოდი ახლა ცოტა გადავიდეთ სერიოზულად, გავასწრო ტელემოყურებელს თუ რაზე არის ლაპარაკი და პირველი ტურნირის დაგეგმილია და უახლოეს პერიოდში დაიწყება. Ce nu გითხარით? Რა ვიცი, ეხლა როგორ გაქვს ფუნქციები გადანაწილებული ეს პერიოდი? Შენ უსიტყვოდ ეს ერთმანეთს. Მოკლედ 8 ივნის ფაბრიკაში საკონფერენციო დარბაზში აი დაგეგმილი ტურნირი პირველი მასშტაბური, ესეც სადაც 256 ადამიანი მიიღეს მონაწილეობას. Ტურნირი ჩატარდება FIFA 17-ში და უძლიერესი გამოვლინდება, უძლიერესს გვაქვს სხვადასხვა ძალიან კარგი საინტერესო პრიზები. ყველაზე მაგარი? ყველაზე მაგარი ის არის, რაც დააწესა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ, რომელიც გამარჯვებული მიდის მაჩსტერი რეალზე სუპერთასზე მაკედონიაში სუპერთასზე შვენიერი ამის გარდა კიდევ უამრავი პრიზი არის და ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზი არის უკრაინის ტურნირის ხო ლიგა სადაც თბილისის ასის გამარჯვებული გაიმგზავრება ანუ სპეციალურად საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციისთვის გამოთავისუფლეს ერთი ადგილი ეს არ იყო დაგეგმილი ჩვენი ჩარევის შედეგად მოხდა მინდა ხო ხაზი გაუსვა ამ ამბავს და გამოთავისუფლებს ერთი ადგილი და გამარჯვებული გამოიმარჯვა რეგიონალურ ლიგაზე. სტიმული ძალიან სერიოზული მოთამაშეა. საკმაოდ დიდი საპრიზო ფონდი აქვს იქ. ვერ დაგვისახელეს შეიძლება რომ ზარდი არის და იცვლიან. 5 ივლისს ჩავდივართ მინსკში, სადაც ესეცი. ესე იმართება ესეც შეკრება კიბერსპორტის ფედერაციების და იქიდან ჩამოვალთ უფრო კონკრეტულად გასაგებია რა მოთხოვნები იქნება დასაკმაყოფილებელი. საკმაოდ სერიოზული წამოწყებაა, იმიტომ რომ იმართება მსოფლიო ჩემპიონატები, რა ვიცი, ძალიან სერიოზული ტურნირები და ჩათვალეთ რომ იგივე ფეხბურთია, როგორც და ესეთ კიბერსივრცეში ასე ვთქვა. ჩვენს სტუმრებსაც მინდა მიმართ, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელი ამას თამაშობს. რა თქმა უნდა. თქვენი დონე როგორია სათამაშო? აი შევხედავ დღეს. მე მინდა პირველ რიგში მისასალმებელი ხარ რაც გააკეთეს ხო ბიჭებმა, იმიტომ რომ ესეთ რაღაც არ ყოფილა აქამდე და მადლობა უნდა გადაუხადოთ ამ ხალხს, რომ ესეთი მაგარი წამოწყება. კი, ნამდვილად კარგი რაღაც წამოწყება. თან ესეთი პრიზებია. კი. მარტო პრიზებს თავი დაანებო, ესეთ ძალიან ბევრი ადამიანს გაერთიანებენ და უფრო ესეთ მასშტაბურ სახესას მისცემენ. ყველა რის სპორტი, კარგი მეთოდეს კიბერ. კი, და თან ვიცით რა, ფეხბურთის პოპულარიზაციაც არის ძალიან კარგი. ეხლა დღეს ჩვენ მაგარი კლუბება ისე ვერ ითამაშეს როგორც გინდოდა, მაგრამ აი წაგანას ვეკითხე და კიდევ მეორე. ჩვენი გუნდების ჩასმას რაღაცა არსებობს, რაღაცა აზრი არის. შანსები არის იმის, დიახ, შანსები არის იმის, რომ FIFA-ში ჯერჯერობით ამაზე მოლაპარაკებები მიდის, თუმცა რაღაც ეტაპზე არის გაჩერებული, მაგრამ მეორე ფეხბურთი რომელიც არსებობს, ანუ PES-ი, Konami რომელიც აწარმოებს, იქ შესაძლებელია საქართველოს ნაკრების პირველ ეტაპზე საქართველოს ნაკრების ჩასმა, შემდეგ ეტაპზე უკვე საქართველოს ლიგის გაკეთება, იქაც უფრო შესაძლებელი არის PES-ში. და ვეცდებით რომ შანსი არის მაგ. და ვეცდებით რომ რა ჩემო მაგ. FIFA-ში თვითონ სპორტსმენებმა უნდა შეუწყონ ხელი, ანუ თუ ჩვენი
Na iskola peiratskeba vidrem za debit. Minda ako je kide uverti čveni partneri avnishno, tsakhashi zeda zenis belgiuri standardi ludi, alen kargero chunta eta dari zeda zeni. Akhla ki vitsqet, moklet gundebs virchevt ta moqet rasvagetebt prezidentebo. Shemadgeloba daqenebuli. Shemadgeloba archevuli. Shemadgeloba archevuli daqenebuli. Ekhla izgadapchenia komentari magal kharisxiani. Dreondul dres, stambulat, cuia, stambulat. Target. Am asupra și mi-o adun, te-ai clămșit, te-ai spălat, pori, mi-a statistica ze sau britau, s-a șegat, când dima, și când a vechi la marșul, a ptit, a racar ghieri și șeizile, ca mă uite, și ați o detro, liga, dați-o la magramara, a cargat i tam așa. Georgiu Lomai a sada, Georgiu Lomai a sada, da, carga, da, carga, da, și ai întrebat, da, carga, da, carga, da, carga, da, carga, Dori nisiu am pasitul, Dori. Zalian cargi carmate buni mecare. Georgi, Loria da Georgi, Lomaia tau ca ce am semnulasi. Mati, ai smharda ce da tactica. Arda mutga carmate buni. Ei tii noli. Nacot rogor gami tarde ma noule nevijer cu la peri cinari. Roari sac parizemeti. Marjul napti dan. Nacho turinele biguaini, ai cum ne gadas do negruli fantazia, Loria, sori mazuli da! Gadarcha, a care pot? Fantazia, mazuli na ptitan, ce ați văzut de basa, jori moșu me care, că e lor na oasi, carga tamasul, sara Gheorghi. Ara, Lobi Damaze Dros nu dau cargot, i se los blanco se vin, dar când apti dar Ronaldo, da auto la Marcelo, Ronaldo, mi si lapte gertu de Italia, da. Ara peri arga mozdit, lima rasit cu Iorio Citquit, modi arga mova. Iteli barati. Iteli barati, Danielu, și imsa curem datuara, Dima. Acla unda, gada tarbe bulia, mei se gândi, acolo se întrebași. Te dolo, sajin, baton. Baton, metokis, metokis na Hiuarze, Modrici. Gai tamașez bultim Madridele, da, ca și izle, bă, dar cum arga movi, da, cuturi. Cuturi margiu în aptidan. Cuturi margiu în aptidan. Cuturi, arari, dar cum arga în aptidan. Cuturi, arari, dar cum arga în aptidan. S-a cutat în aptidan, dar mi se turi în LB. Țința s-a spus, era herheben, na cot, efti șehebit, stilobet. Gata se mișca, că te pot magra, mara peri gamo, vida, arga darian. Mobilize buni, pacum jauias. Shegir debi Marcelo, inu ale clavire, smeto ki sta kevarte, shori mozili da, še izlebo da dat, ma magram, la vara peri, se uzel deba, shori mozili da! Aia kuke bufoni, inu ale ja, daj uplam, shui dat buks, i se, beberi seniora, ukam pasi, Dybala, da da ita na butiar, ara peri arga mozita, klau Madridelebi. Ega. Egararis,
Da, cărgat cai, cai, zgadăte mai se. Turinere bici, impasi. Iguaini, Argentina, să cât barcă n-a putut să vină este Alessandro Acheit, le băcăt o de băsăjari, moșii ara periplau. Cărgat amasoben, Madridele bici. Ia presiune. Agesmit, prelichet zahile bici, acu, acu, magram es. Marti va dar arizga, să câte beliceu. Oi, gavleni. Marco e n-am tindam, beli, șeitle, băciat-o de ba, cargia. Șorida dartma arari. Șorida dartma aris, magram, șvera, herheben. Gerger, obita, ultim, marco e n-am tindam. Și conture biucă gamu i-sa hadima. Deși e guzvia, analizi ga uke, tot greu unde îl șeho dras. Megis mi-am dat șeho, e vorba să hoagă uke, te-l analizi. Ise Madridele bie. Gasha le sta mașii, marțe naptaze. Arana eri tamaș garec, la ugzel de ba Madrid, da ieri și Ronaldo și aici le buda acara. Ara pe real gamul zic. Holot ab holot. Țarma te bebi usurot. Cartul specialiste bis. Cum să marțu napti, dar ce-ați o de ba argamovida. Ine gada ce va tuara. Javia facos duete amas nahal. Tu e gaitan kidel sade. Escargi. Se Madridele bida samierce, samierce, ai se idle bata strul de scola peri. Da sa ge, da tma! Bufoni cargia pe roile, mi sunt ce de gambu a scola, da mi sunt ce m-am soile bita. Carga ta mea jos drept. Ara peri, ara peri, ar gambu, disturi mi sunt tu. Sunt amo imocmedon. Daca țahali. Magram era persoan, era herhebel. Și să-l ceață de Bogatma! Gadarcea! Benzema! Alian Cardi cu Benzema în episodul 5. Și să-l fit chiar, da, nu, dar tu și eu ce chiar. Benzema, po? Dacă e tramă, ce e, Dima, da, oaxe, nu trebuie, Gheorghi Lorias, head out. Mandjuki ce, marțhena ptaze, am de da amata, sajba, ori cutia da amata, buli, tu vei vedea că mi-ai dat surle bande, n-a fost marțhena ptaze, ise. Oh, ce are tu, sunt pe multele bia, tu vei vedea, am și de zi, ori loma ia. Marțhena ptaze, da, bolo, jarima, bolo, ne dismam ce mi jarima, ce tot e ba? Să tot ca și în urmă, lui, vreți mua, că ești dat, ma. Tu vine, mă, pe multele bia, da, sulda, piruelin, da, hewari, da, sulda. Paco, Jauri a zuet is gamar jubit ertit nuli, magar ceva peri. Rugor și a pasiv, doni, ce nume care e bis. Tan, ce o dragă ce, uite, harikide, a Arta le-a găsit tot adamavit, da, eterciroar. Ce rodi sunt în... Ura drevit. Uite am așa pe etmaneci. Ai ce-i dat, dat se mă gargi șansi, magram. Quadrado. Apoi te libara tu. Aki coven. Așa, im epizod și tu mi-ai zis, ce le-a ca ce e, domnule. Gargați-le, că da, indo. Da, și s-a avut niște lucru, că ați năcului uțeu, că tamași. Că ați năcului uțeu, că tamași. Turinelebs. Iseu? Da, Jarima. Nu știu, Fleps ar acorci lebs, o gurcerti, ia să-mi iau răgundis. Caucații, da, auti, auti marți în aptaze. Ormoc să met cu pe deci utici cu reba masoba și iertit nuli. Și a tot de basa, Jarima și dat mai! Ce i zleboda! Iseu bufoni, în Walia. Loria Lumaia. Bufonia sau Ketso, ho? Ketso, ho? Capi crebuli Gheorghi Lumaia. I ce s-o araga ca gata la soi? S-a araga ketso. Da, tu da, acolo de viu, cum s-a dat procentul să controlezi Romeli, real. Iba to, real, și sunt limpi de soba. Marat, marat, marat. Da, marat. Da, uite, rogor, ce crea meto, ce crea meto, ce crea meto, ce crea meto, ai cardi șansi, e zlevat. Juventus și sper mutele, zai cu nata, cu irgui, nu da sta ce are! Me care cardi, hoba, crește de pro carga, tita mașa.
Marcelo გამოიტანა დიდი გაჭირვები, ძალისხმევით. ბუთის საჯარიმოდა და კარგი კონცერტები საშუალება ეხლა უკვე მადრიდელებსაც რომ მარცხენა ფტაზე აქ შეიძლება და სტრაფი ფასით გაკეთებოდა არა. ერთ-ერთზე, ერთ-ერთზე ჩემო ბეილი აქ ერთ ბენზემა ისტემა გადაუგდო თავზე და რა. ორი სული აი აქ დამთავრდა, აი აქ გაჩერდა. აი აქ გაჩერდა ყველაფერი. Ai kidea vet ca gameurebit. Ce care gameuita chlebebi. Seirno gren ugurat. Da, mașe rato ar gamo. Da, fito. Da, dubli garet beilis. Hevandel shekhvedrashi. Oda, ratsa. Shemie. Amsajes. Da, verapes. Ai magazin. Domi uns ver akherkheben turinelebi. Shen joystik sevaxtaus. Aba. Atu gaisma. Shemie. Da, kidev erti shansi, albat mesame goli gavav. Nakot, Benzema erti erti ara, Buffoni kargia. Kochak Loria, kochak Lomai am epizodchi. Arci da, tres Loria do Lomai, am te. Erti erti da tsma iqo, Marcelo mitamasha zalyan kargat. Sheuqoni. Araperi, ise madridelebi. Sakutar dakhevarze. Dodar, tu îi lori am sătse cam atât, dar azi iar arăt cu ei. Zăt cum am dat, sătse. Sătse cam aș da și să mă dat mo. Gai, gai. Raga pasimul. Benzema, benzema. Ai guess mi te-ai tmanet supe. A critică Benzema, trebuie să-i meti raga pasimul cel loma. Cine da dat se mai, n-am duilat încă mai din periferiul îi cheduă cum să. Mai înțeleg peri arga băută, marjul n-a pasă. Benzema, cine da dat se mai. Ara. Ianici, ce a bufti, clau. Madridele din Ronaldo, Zalian Marti, vad mokmedos, ma grevam epizod, ce arga umart la Dajarima. Otkacia nici oțhali kedeli. Nahot Marcelo. Gaita mașa bufti. Și aici le bat dar cu ma gramara. E dar cu bufonisti, zara periara. Am asemnat eba ișrum. Mi simt tawarim curtmeli, Claris. Opa, opa! Loria Lumaia. Opa! Tinga da cema. Ise. Ai. Am epizodul fantazia, ver gamo i hena, ver charto. Zari am micu și mepira, dar tima megrului fantazia, e saclia, vrei să stori în stori în Juventus. Ai acari gius oret, faci rău, unde gamo i hena. Momente bi. Apa, apa! Marcio în aptase ise Madridele biara, dai carga. Dai carga buti, wow. Da bolo cu tebi, bolo șansi. Bolo șansi mi s-ar mai smartlas megruli hasiati, gamu avlinot, Gheorghebo. Magra vera pe suera, că trebuie în clau Madridele bi, țin gata cema. Orit nu li angari și dai hlașe, îi trebuie mie same goli de saer tot das runde, spai la pe biara. Bufoni. Bufoni ad guzea. Da das runde, trebuie în delișe, quadra das runde. Pacom Javias. Argi, pavzabit eha ori tot iki de visa urop, dodar, gani adi din Madloba. Din Madloba. Dodar sim se uzgeboda, ce-n spiro, istoriul reportaj. Din Madloba. Din Madloba. Mai sa o isi kina. A eha minta zusta șefa sebe, bimis garda roi, doi știi că ar mogeționa. Sajma da. Sajma da. Sajma da. Sajma da. Sajma da patkati. Kargi. Ucheși pe mutim. Mai. Garcia omedis. Ხვდები თქვა და მეგონი რა ტურნირიც იქნება და რა ემოციები გველის იქ და რა ვიცი დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბოძანებისთვის აზარტული იყო მიუხედავად თუმცა რომ პირდაპირ ეს შეხდებოდა ეს ყველაფერი ჩეულებრივი გარემო ნამდვილად ამ შემთხვევაში არ იყო ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ რომ ესე გაგვეცნო ეს ყველაფერი ჩვენი ტელემოყურებლის ეხა უცებ გითხარი ტურნირზე როდის იწყება მონაწილეების რაოდენობა ვიცით რომ საკმაოდ 256 ადამიანია და ვისაც სურვილი აქვს შეუძლია ტიკეტჯიზე შეიძლება ის ცოტა ადგილია უკვე შეგწუმებული კი რა თქმა უნდა ჩვენგან თქვენ მოსაწვევებს გადმოგცემთ ამას აუცილებლად ვიდრე დაწმებლიობი ხართ ვერ მოიგებთ და არა ის სხვა წერ საინტერესო იქნება მართლაც უკვე იქ რეალურ რეჟიმში კი რა თქმა უნდა სხვა პირველ მოგაგებინეთ ეხლა მაინც ახალი და მესმის ეს როგორ შეგვიდა პარაკეთ ისე გადაცემის შემდეგ რჩებით როგორც უკვე სიტუაციაზე ეთქო მე წავალ თქვენ დარჩი დილავე შეგიძლიათ იყოს პრობლემა არ არის კარგი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოძალებისთვის მე მგონი ჩემი მაყურებელის გახალისთან ამდვილად ევროპის ჩემპიონატის წინ ესეც ერთგვარი სიმულია კიდევ ერთხელ წარმატებები უსურვოთ ჩვენს ახალგაზრდა ფეხბურთელებს და თქვენად ასრებისკენ მოგიწოდეთ კიდევ ერთხელ გორის სტადიონზე სრული ანშლაგია მოსაოდნელი და წარმატებები მივიდივართ და ამზადებით სიმღერა გორის სტადიონის ძალიან კარგი რა ძალიან კარგი განმშოლოვანია ამ ფეხბურთელებისთვის ხანდაჭერა წარმატებები მინდა უსურვოთ 19 წამდე ნაკრებს და
აგერ კიდე ახალ წამოწეულ პროექტს რომელსაც ქვია კიბერ სპორტი. გიორგის ასევე დიდი წარმატებები მინდა უსურო. მადლობა. მადლობა. და რა ვიცი რა ნახოთ. მომავალი გუჩვენეს ყველა. აინტერესებს ჩვენს მონაწილეობას ამ ტურნირში გავაშუქებთ. აუცილებლად. მე ვეჭველი ვარ. აუცილებლად. აორიო ხარ თუ ვეჭველი რა. მომოს ახლა ეს ერთი გოლი რო გაგეტანინები, უფრო სტიმული მეტი ექნებოდა. კარგი და ბოლოს ყვავენდა ჩვენი პარტნიორის ბეტლაევის შესახებ გითხრათ ორიოდე სიტყვა, ბეტლაევი გთავაზობთ, ბეტლაევი და აიპოკერი გთავაზობთ 100-ზე მეტ ტურნირს ყოველდღიურად უამრავ აქციას, დიდ ბონუსებს, მაღალ საპრიზო ფონდს და მაღალი ლიმიტის ქეშმაგიდებს პოკერის ყველა სახეობას ერთ გლობალურ ქსელში, ტურნირების ყველაზე მრავალფეროვან არჩევანს ყოველდღიურად, რეგულარული ფრიზაუტი, შუთაუტი, მულტი ენტრი, რეენტრი, ტურბო და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბეტლაევის იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად არის და წარმატებას გისურვებთ თქვენს ამოცხებაში. ბოდიშს განახლეს ვარდის იონი ბოლო კითხვა მოდიეს იყოს პარა. რამოდენმე კვირაში. ანუ ნორმალურად მიდის. კი, ყველაფერი კარგად მიდის, რეაბილიტაციაც შვენივად მიდის და ალბათ უკვე რამოდენმე კვირაში უნდა დაუბრუნდე მინდორს. ძალიან კარგი. ერთი ხელი ეთამაშოთ, ხედავ. სამი ხელი ხედავ. ეს ოდიანს უნდა თქვა მე ბოლოს. დიდი მადლობა. სტუმრობისთვის იმედია ჩვენ მაყურებელს გაერთო და სიამოვნება მიიღო და მიიღო ინფორმაცია რაც თავარია. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. მოახუჩავა შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.